მე მივიღე უკიდურესი გადაწყვეტილება და ვიწყებ შიმშილობას და ეხა მეტი რა შემიძლია. Არსებობს ასეთი კანონმდებლობა, როცა გაქვს მიწის რაღაც ტერიტორია დაკანონებული, შეიძლება ერთი იმდენი კიდე დაიკანონო. Და წელიწადზე მეტი ხნის წინ ადიგენის მერიაში არსებობს ასეთი აღიარების კომისია, სადაც შევიტანე განაცხადი. Ანუ მაქვს დაახლოებით ჰექტარი და მის მიმდებარედ იყო სადღაც 2000 მეტრი კვადრატული მეტი. Ერთ სივრცეში. Თუმცა პატივცემული ყვარყვარე ენდელაძის ადიგენის მერის დავალებით კომისია მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, რაც სასამართლომ ცნო ბათილად 23 სექტემბერს. ხარეში და ზოგადად ქვეყანაში უნდა იყოს კანონი. უციგნური და არაკომპეტენტური ადამიანები არ უნდა მუშაობდნენ საჯარო სამსახურებში და არ უნდა ასრულებდნენ ვიღაცების დავალებებს, ვისიც არ უნდა იყოს ის. Თქვა უნდა რაღაც რეაგირებას მოახდენენ საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობოები, თუ მიმართეთ თქვენ ტელევიზია თქვენი მეშვეობით გაიგებს ყველა-ყველაფერს. აჰა. ამიტომ ჩვენი ერთი ქვეყანა გვაქვს. ერთი ტკივილი გვქვია. ყავთ თქვენ შეგეკნებათ ეს პრობლემაზე, სხვა შეეკნებოდა. ამიტომ მე მინდა რომ მე ავიღო ჩემ თავზე როგორც დეპუტატობის კანდიდატმა ეს პასუხისმგებლობა. კიდე ბევრი მოთხოვნა მაქვს რა. 2 დღის შემდეგ თუ არ დაკმაყოფილდება ამ მოთხოვნებს დაემატება გუბერნატორის გადადგომა.